ხელვაჩაურის სასპორტო სკოლის სპორტსმენები და მწვრთნელები მიღწევების შესაბამისად ახალისებისა და ხელშეწყობის მიზნით ბიუჯეტიდან დამატებით ფულად ჯილდოს მიიღებენ. აღნიშნული გადაწყვეტილება დღეს ხელვაჩაურის საკრებულო მიიღო. დღესვე ცვლილებები შევიდა ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში მცხოვრები მაღალი აკადემიური მოსწრების სტუდენტთა ხელშეწყობის პროგრამაში. პროგრამას 2000 ლარი დაემატა, რომელიც 95 სტუდენტის დაფინანსებაზე დაიხარჯება. დაფინანსების მისაღებად ხელვაჩაურში რეგისტრირებულმა 91 და ზემოთ სარეიტინგო ქულის მქონე სტუდენტებმა ხელვაჩაურის გამგეობას აგვისტოდან უნდა მიმართონ. საკრებულომ დაამტკიცა ჯილდოები, სპორტული ჯილდოები მიღწევების შესაბამისად, რომელიც ხელვაჩაურის სასპორტო სკოლის სპორტსმენებს აქვთ. ეს ჯილდოები გაიცემა იანვრის შემდგომ მიღწეული წარმატების შესაბამისად. სტუდენტური პროგრამაზე განცხადების მიღებას ჩვენ დავიწყებთ აგვისტოს თვიდან და ეს არის 2015-16 წლის მეორე სემესტრის შედეგების გათვალისწინებით 91 და მეტი ქულა, ვისაც აქვს სტუდენტებს და არიან ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლები, მათ შეუძლიათ განცხადებები წარმოადგინონ მუნიციპალიტეტის გამგეობაში.